რა მომცა ამ სკოლამ? ამ სკოლამ მომცა თავდაჯერება. ჩამახედა საკუთარ თავში და უამრავ რამეზე დამაფიქრა ამ სკოლამ. უამრავ კითხვას გავეცი პასუხი, რომელიც აქამდე ჩემთვის გაურკვეველი იყო. შინაგანად გავიზარდე. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ვისწავლე ამ სკოლაში, არის სწორი მსჯელობა, სწორი ფიქრი. ჩვენი ფიქრით მოვიზიდავთ ჩვენს ცხოვრებაში დადებით. აი ეს მასწავლა ამ სკოლამ. ხშირად ჩვენ იმაზე ვფიქრობთ, რა არ გვინდა, რაც არასწორია. არასწორად ხარჯავთ ჩვენს დადებით ენერგიას. ამ სკოლამ ამ ენერგიის სწორად გამოყენება მასწავლა და იმაზე ფიქრი, თუ რა მინდა. ეჩიჩ კიდევ რა ვისწავლე? ვისწავლე სხვა ადამიანების გაგება. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მე აღარ ბრაზდები. სულიერ სიმშვიდესთან ახლოს მივდივარ, რაც შეიძლება. მადლიერება მასწავლა ამ სკოლამ და მადლიერება ძალიან დიდი რაღაც არის, უმნიშვნელოვანესია ცხოვრებაში. მადლიერი ხარ სამყაროსი, მადლიერი ხარ ყველაფრის. ქვეცნობიერ სიხარულის შეგრძნებას სწავლობ და ამ სიხარულის სხვებისთვის ჩუქებას სწავლობ. ეს ყველაფერი, სანამ ამ სკოლაში მოვიდოდი, მეკონა, რომ არ შემეძლო. საკუთარი თავი აღმომაჩენინა ამ სკოლამ, ერთიორად გამზარდა და ბედნიერებასთან დამაახლოვა. მიმახვედრა, რომ ბედნიერება საკუთარ თავშია და არ უნდა ვეძიოთ სხვა ადამიანებში. აი ეს მასწავლა ამ სკოლამ. იმის დაფასება მასწავლა, რაც მაქვს და მადლიერი ვარ ამ ყველაფრისთვის. სიყვარული მასწავლა, სხვანაირი სიყვარული, საკუთარი თავის სიყვარული მასწავლა. და როცა ადამიანს საკუთარი თავი გიყვარს, გიყვარს ირგვლივ ყველაფერი, ყველა, და ამ სიყვარულს გასცემ და იღებ ორმაგს. დიდი მადლობა ამ სკოლას ამ ყველაფრისთვის, ჩემი თავდაჯერებისთვის დიდი მადლობა და იმ ბედნიერი წუთებისთვის, დღეებისთვის და ცხოვრებისთვის, რომელიც ამ სკოლამ მომცა. იმ მეგობრებისთვის ვარ მადლობელი ამ სკოლაში, რომ შევიძინე.